ტექნობასი, ეს არის ინოვაციური პროექტი, რომლის მიზანსაც სწავლების თანამედროვე მეთოდების, თანამედროვე მეწარმეობის ტექნოლოგიების პოპულარიზება და ახალგაზრდებისთვის ამ მეთოდების სწავლება, რომელთა საშუალებითაც მათ ადრეულ ასაკშივე შეეძლებათ წარმატებული მეწარმეები გახდნენ. ტექნობასი წელს სტარტს თბილისში აიღებს და აჭარას, გურიას და სამცხე-ჯავახეთს მოივლის. მონაწილეებს შეეძლებათ გამოცდილებისა და ცოდნის მიღება მეგობრულ გარემოში, ღია ცის ქვეშ. პროექტს უცხო ენების ონლაინ სწავლების კომპანია Lingwingi და საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო ახორციელებს. წელს ეს პროექტი ხორციელდება მეორედ და შარშანდელი წარმატებული წლის მერე ორგანიზატორები კიდევ უფრო მეტი წარმატების იმედით იწყებენ ამ პროექტს. დღეს ჩვენი Skype სტუმარი ვატო ველიაშვილია, ტექნობასის ერთ-ერთი ორგანიზატორი, რომელიც უკვე შემოგვიერთდა და მივესალმოთ ვატოს, რომელსაც ჩვენ უკვე ხედავთ Skype-ში. საღამოშვიდობის ვატო. გესალმებით. გესმით ჩვენი ხმა კარგად. მიახმე მესმის თქვენ. შეესანიშნავად გესმის, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხართ და დავიწყოთ მაშინ ამ პროექტზე საუბარი. თავად ტექნობასის იდეა რო აღწეროთ, იმიტომ რომ საკმაოდ ინოვაციურ, გარდა იმისა, რომ ინოვაციურ მიზნებს ემსახურება, თვითონ ეს იდეაც და სწავლების ეს ფორმაც რაღაცა განსხვავებულია და რომ ვისაუბროთ ამ ფორმაზე. კი, თვითონ იდეა საკმაოდ ადრე მოგვიერთდა, 3 წლის წინ ამ იდეაზე დაუწყეთ მუშაობა, თუმცა ნუ რაღაც არ გამოჩნდა იმ პერიოდში არავინც დაინტერესდებოდა, მაგრამ ბოლო პერიოდში ძალიან გაიზარდა ინტერესი ამ პროექტის მიმართ და ბოლოს ნუ საქართველოს ტექნოლოგიების და ინოვაციების სააგენტომ გადაწყვიტა ამ პროექტის დაფინანსება. ჩვენ პირველი ტური უკვე ჩავატარეთ დეკემბერში. ვიყავით მაშინაც სამ რეგიონში, მოვიარეთ დაახლოებით 50-მდე სკოლა და შევხვდით 5000-მდე ბავშვს. ეხლა უკვე კეთდება ამ ტურის მეორე ნაწილი, როცა რომელსაც ვიწყებთ 26 მაისს და გავდივართ აღნიშნულ ტერიტორიებზე, რაც თქვენ ახსენეთ, აჭარა, გურია, სამცხე-ჯავახეთი. ვის ეძებთ ვატო? აი ძირითადად სკოლებში დავდივართ და ახსენეთ. ვის ეძებთ? რა კატეგორიის ბავშვებს ეძებთ? რაიმე გამოცდილება თუ უნდა ქონდეთ? რა უნდა, რა ინტერესები უნდა ქონდეთ ამ ადამიანებს და კრიტერიუმები გვითხარით, აი რის მიხედვით არჩევთ ამ ადამიანებს, ანუ ვინ უნდა მოვიდეს თქვენ შეხვედრებზე? ჩვენ უბრალოდ ვაანონსებთ ამ პროექტის შესახებ და ყველა ბავშვს შეუძლია დასწრება, ვისაც აქვს ინტერესი ტექნოლოგიების მიმართულებით, არ აქვს მნიშვნელობა მათ რაიმე გამოცდილება ამ მიმართულებით აქვს თუ არ აქვს, ყველა შეუძლია დასწრება. თუმცა ნუ პროექტის განმავლობაში და პრეზენტაციებზე ვეძებთ ისეთ ახალგაზრდებსაც, ვისაც უკვე აქვს რაღაც გაკეთებული ტექნოლოგიების მიმართულებით, ან ნასწავლი, ან ნამუშევარი და ასეთ ბავშვებს უკვე ვიყვანთ და შეუძლიათ უკვე სხვა რეგიონებში გამოყვნენ, თავისი გამოცდილება უკვე სხვა ახალგაზრდებს გაუზიარონ, რაც უკვე გავაკეთეთ პრინციპში სინატურზე, შევარჩიეთ რამდენიმე ბავშვი, ვინც დაემგზავრა ჩვენს ავტობუსს და თავისი გამოცდილება გაუზიარებს უკვე თავის თანატოლებს. ასევე ტიპა ბავშვი ავიყვანეთ, რომელიც სტაჟიორად მუშაობს ახლა ჩვენთან, ჩვენ კომპანიაში და ასე ვთქვათ, ძალიან კარგი შესაძლებლობებს ვაძლევთ ყველა ახალგაზრდას. პრინციპში აქეთ მიდოდა საუბრის წაყვანა, მესმის რომ ჯერ შეიძლება ადრე იყოს ამ პროექტის შედეგებზე საუბარი, მაგრამ ხო არ ჩანს უკვე რაღაც ისეთი ან ისეთი ბავშვები ხო არ გამოჩნდნენ უკვე, რომლებიც საშუალებას იყვიან, ან წარმატების ისტორიები ხო არ ჩაეყარა საფუძველი ამ წარმატებებს, რაიმე მიმართულებით ხო არ გამოარჩევდით? არის წარმატების ისტორიები, რამდენიმე ბავშვი მაგალითად YouTube ჩანელი აქვს თავიანთი შექმნილი, სადაც თავიანთი შემოსავალი აქვს, იღებენ საკმაოდ ისეთ კრეატიულ ვიდეოებს და თვითონ ის შედეგადაც აუტკონტრიბუტორები, ასევე რეკლამის განშოულობენ ფულს და ეს ბავშვები ასე ვთქვათ გაწევრიანებული არიან ასევე ჩვენს Facebook გვერდზეც, რომელიც შევქმნით იმისთვის, რომ ეს შეხვედრები არ იყოს მხოლოდ ერთჯერადი ჩასვლა და პრეზენტაციის ჩატარება, არამედ მათ საშუალება აქვთ ყოველთვის კომუნიკაცია ჰქონდეთ ჩვენთან Facebook გვერდზე და იქ ვდებთ ხოლმე სიახლე ტექნოლოგიებზე, სად შეუძლიათ რაიმე ახალი სტაბა, სად შეუძლიათ სამსახურის ძიება და ასე ვთქვათ, ბევრი საინტერესო რესურსი იდება ჩვენს ტექნობასის გვერდზე, არსებობს Facebook page-იც და არსებობს ჯგუფიც. ბატონო, თქვენ ახსენეთ წეღან გამოცდილების გაზიარება, ანუ უკვე ისეთი ბავშვები დაყვებიანო ავტობუსით, რომ რაღაცები გააკეთეს და შეუძლიათ გამოცდილება გაუზიარონ სხვას. ანუ უფრო თვალსაჩინო რო იყოს და რაღაც მივახვედროთ ბავშვებს დაახლოებით, რა შეიძლება გააკეთონ თქვენთან ერთად, რა გამოცდილებაზეა საუბარი, რა გააკეთეს ამ ბავშვებმა და რა ინტერესებს, აი რა მოსწონთ, რა მიმართულებით მუშაობენ ძირითადად?
კი ბატონო, ნუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ზოგადად ბავშვებიდან უნდა დავიწყოთ მუშაობ და მათში გავავლიოთ ინტერესი ტექნოლოგიების მიმართულებით. დაახლოებით მეექვსე კლასიდან დაწყებული ბავშვები ესწრებიან მეთორმეტე კლასის ჩათვლით. ერთ-ერთი მაგალითი ის იყო, აი YouTube ჩანელები არის საკმაოდ აქტუალური, მათაც აკეთებენ ბლოგებს, ეგრეთ წოდებულ, სადაც შეუძლიათ მათ გადაიღო ვიდეოები თუ აქ მოყვარებლებით და მაყურებლების რაოდენობა, რის შემდეგაც უკვე YouTube-ი მათ უკვით ფულს ამ კონტენტის ჩანელებში რეკლამაში. ასევე შეიძლება იპოვნოს სპონსორები, ვინც მათ ვიდეოებს დაასპონსორებს. ბატონო, გარდა არის ვებ პროგრამირების მიმართულება, არის გრაფიკული დიზაინის მიმართულება, სოციალური მარკეტინგის მიმართულება და დაშიც ძალიან ჩართულები არიან ეს ახალგაზრდები. ის ბავშვები, ვინც გაწევდნენ Facebook ჯგუფში, მათ დაამთავრეს Facebook-ის კურსები, მიიღეს სერტიფიკატები, ამ ყველაფერს მე ჩვენთან დებეყოლნა გვერდზე და შეუძლია ყველას ნახოს, ასე ვთქვათ, მათი პატარა მიღწევები. რა თქმა უნდა, თვითონ შედეგი უფრო გრძელვადიანია, თუმცა ძალიან მალე არის პატარა მიღწევების გაკეთება შესაძლებელი, იმიტომ რომ ამ კურსების დასრულებას დაახლოებით 1 თვე, 2 თვე, 3 თვე მეტი არ ჭირდება. მის შემდეგაც მათ უკვე შეუძლიათ ისვნონ სხვა. ვატო, სხვა რეგიონებში თუ გეგმავთ ამ პროექტის გაგრძელებას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, საუბრობდით ამ თემაზე, საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ასეთი აქტივობები, მით უმეტეს რეგიონებში, სადაც ტექნოლოგიური სიახლეები ნაკლებადაა ხოლმე ხელმისაწვდომი. თუ გეგმავთ გაგრძელებას სხვა რეგიონებში, იმიტომ რომ დამეთანხმებით, ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ეს თითოეული რეგიონისთვის. კი, ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის რეგიონებიც, რომელიც მოვიარებს, იმედი გვაქვს, რომ კიდევ ესტუმრებით და უფრო მეტ სკოლას მოიცავთ. ეხლა ამ ტურის შემდეგ დაგვეგმილი გვაქვს უკვე შემოდგომაზე ახალი ტური, ალბათ სამეგრელო იქნება, ნუ ძირითადი რეგიონი, სადაც ჩავალთ ჩვენი ავტობუსით და გვინდა რომ მაქსიმალურად ბევრ სკოლას მივწვდეთ და ეს ტურები გახდეს უფრო სისტემატიური. ამაში იმედი გვაქვს, რომ ჩაერთვებიან უფრო მეტი უნივერსიტეტები, უფრო მეტი კერძო კომპანიები, ვინც ასევე სპონსორობას გაუწევს და ნუ შევძლებთ უფრო მეტი ახალგაზრდას მივწვდეთ ჩვენი პროექტი და ასევე დაგეგმილია უნივერსიტეტის აჭარაში პრეზენტაცია. ეგ უნდა მეკითხა ზუსტად, აი კონკრეტული ლოკაცია თუ გაქვთ, სადაც თქვენი ტექნობასი გაჩერდება და სადაც შეეძლებათ ბათუმელ ახალგაზრდებს რომ შემოგიერთნენ? იქ ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ტურები ბათუმში, ხულოში, ქედაში, ხელვაჩაურში, ქობულეთში, ასევე ჩერდებით შოთა რუსთაველის ბათუმის უნივერსიტეტში. ლოკაციები შერჩეულია უკვე და ამას დავაანონსებთ წინასწარ ჩვენს Facebook გვერდზე. თუმცა ეს ლოკაცია არ იქნება რაღაც კონკრეტულ სკოლაზე მებული. იმ ლოკაციაზე შეიძლება სხვა სკოლის მოსწავლეებსაც მოსვლა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას უსურვებ თქვენს ტექნობას და წარმატებას უსურვებ იმ ბავშვებსაც, ვინც შემოგიერთდება, დაგემგზავრება და რაღაც ახალს ისწავლის თქვენგან. ჩვენ ივანეს ჰეშტეგით დავემშვიდოთ. მადლობა, კარგი გზა. ვაკურებოთ, შევახსენოთ, ვატო ველიაშვილი, ტექნობასის ერთ-ერთი ორგანიზატორი გვერდებოდა Skype-ით, რომელიც მოიყვა და აი ტექნობასის იდეის შესახებ და დაგვიანოსა ასევე რომ ბათუმშიც იქნება ტექნობასის გაჩერებები.